მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ინტერნეტიდან ამოღებული სქემის მიხედვით ტარო. ესე იგი მთელი კვირის გაშლა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა იქნება თქვენი ემოციური მდგომარეობა. საერთოდ ზოგადად მთელი კვირა როგორი ემოციებით იქნება თქვენს მიმართ და თქვენ ამ მთელი კვირის მიმართ ემოციური განწყობა, ასე ვთქვათ. მეორე ძირითადი მოვლენები მთელი კვირის, რაც დაიკავებს თქვენს ყურადღებას. მესამე, რა გაგახარებთ მთელი კვირის მანძილზე? საუბარი არის მომავალ კვირაზე, ორშაბათიდან კვირამდე. მეოთხე, რა გაგანაწყენებთ მთელი კვირის მანძილზე? მეხუთე, რჩევა მთელი კვირის მანძილზე, როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ უნდა მიუდგეთ მთელი კვირის აი ამ დღეებს და მოსაუბნელ რაღაც სიტუაციებს. და მეექვსე, გაფრთხილება. რას გაფრთხილებთ? ტარო, ნახოთ. ესე იგი, ტაროს გაშლა მთელ კვირაზე, მომავალ კვირაზე, ორშაბათიდან კვირის ჩათვლით. პირველი, ემოციური მდგომარეობა, ემოციურობა. მეორე, მთელი კვირის, აი ძირითადი მოვლენა, რაც იქნება, რაც დაიკავებს თქვენი ყურადღების მნიშვნელოვან ნაწილს, რაც მიიქცევს თქვენს ყურადღებას. მეოთხე, რა გაგაბრაზებთ, რა გაგანაწყენებთ მიმდინარე კვირას, უფრო სწორად მომავალ კვირას, რა გაგანაწყენებთ? არა, უკაცრავად, რა გაგახარებთ მომავალ კვირას, რა გაგანაწყენებთ? მერე რჩევა, ტაროსგან რჩევა დარიგება და რას უნდა უფრთხილდეთ, რა უნდა გაითვალისწინოთ. მობილური მიჩდება ერთი წამით. დავიწყოთ. ემოციური მდგომარეობა. თქვენი ემოციური მდგომარეობა მომავალ კვირას. ჩანს ასე, ძალიან საქმიანი განწყობა გაქვთ, როგორ იცით, აი შემტევი, რომ ეს გაცნობიერებული გაქვთ, თუ იმუშავებთ, თუ იმოქმედებთ, იქნება ისე, როგორც თქვენ გინდათ. თუ არ იმუშავებთ, არ იქნება ისე, როგორც თქვენ გინდათ. არის ჩართული ინტუიციაც, თითქოს მესამე თვალიც, რაღაც ქვეცნობიერი მუშაობს. თითქოს იმედი გაქვთ, რომ აი ასეთი ინტუიციურობით, ასეთი აქტივობით თქვენ მიაღწევთ რაღაც თქვენს დასახულ მიზანს. მართლაც მასია, თქვენ მიაღწევთ თქვენ დასახულ მიზანს. და ეს არის ძალიან ისეთი სიტუაცია, საფუძველი ექმნება რაღაცა ამბავს, კარგ ამბავს, საფუძველი ეყრება კარგ ამბავს. მეორე, ძირითადი მოვლენა, რაც მიიქცევს თქვენს ყურადღებას. ძირითადი მოვლენა. აი ეს ძირითადი მოვლენა ცოტა დაგაფიქრებთ. დაგაფიქრებთ და ეს იქნება ერთგვარი გამოცდა განსაცდელი თქვენი. და სხვადასხვაგვარად იცით, როგორ დაგაფიქრებთ, რომ შეიძლება ეს იყოს ადრე დაშვებული შეცდომის შედეგი. რაღაცა დაშვებული შეცდომის შედეგი. არასწორი ნაბიჯების გადადგმის შედეგად დაშვებული შეცდომა, ესა შედეგი. აბა ვნახოთ და თქვენი დაფიქრება, ჯანს თქვენი ფიქრიანობა. აჰა, პირად საკითხებთან დაკავშირებული რაღაცა პრობლემა. აი, პირად საკითხებთან დაკავშირებული პრობლემა ამოტივტივდება მომავალ კვირას და აი ამაზე საუბრობთ საკუთარ თავთან, რაღაცას ვერ პატიობთ თქვენს თავს. მესამე, რა გაგახარებთ მომავალ კვირას? რა გაგახარებთ? ნახოთ. ო, გაგახარებთ ფინანსური მდგომარეობა. გაგახარებთ რაღაც კარგი ამბავი. შეიძლება ლატარიაშიც კი მოიგოთ, ასე რომ შეგიძლიათ ლატარიის ბილეთი იყიდოთ. არის შანსი, რომ მოიგოთ ლატარიაში, ნუ რაღაცა თანხა, გარკვეული თანხა. მეხუთე. არა, მეოთხე.
რა გაგანაწყენებთ მომავალ კვირას, ნახოთ რა გაგაბრაზებთ ან რა გაგანაწყენებთ. აქ ჩანს მოკლედ ღვთის მადლია და ეს რამდენად არის განაწყენება, არ ვიცი. ქველმოქმედება ჩანს. ეს პირიქით განაწყენება კი არა და პირიქით სიხარულიც არის, ხო? მაგრამ ნახეთ რა ხდება. აქ ჩანს რამდენიმე ადამიანი, თქვენ, კიდევ ვიღაცა და კიდევ ვიღაცა. შეიძლება განაწყენდეთ რაზე, იცით რომ აი ეს ღვთისმადლის ან აი ამ რაღაცა ქველმოქმედებასავით ჩანს რაღაც, რომ გადაინაწილებთ რამდენიმე ადამიანი და ცოტა ესარგესია მოვნებათ, რომ დაუშვათ თქვენ შეგხვდათ იმასაც და თქვენ შეიძლება ნაკლები შეგხვდეთ, ნუ რაღაც აი ესეთი რაღაცა. აი ეს იქნება როგორც არასასიამოვნო მომენტი თქვენთვის მომავალ კვირას. და ამასთან დაკავშირებით კი როგორ არა სიხარული ჩანს თხის რკა ზოდიაკოს ნიშნით, თითქოს აი ბრძოლა, რაღაცა ბრძოლას იწყებთ თითქოს, რომ მე უფრო მეტი მეკუთვნო და ნუ რაღაცა ხმას იღებთ და ასე შემდეგ. ბრძოლასავით რაღაც ესე და ნახოთ. ხო, ემოციები არის ჩართული აი ამ რაღაცა ქველმოქმედებაში. ვიღაცა გეხმარებათ, შეიძლება მემკვიდროობა იყოს, შეიძლება ვიღაცა გეხმარებოდეთ, მაგრამ თქვენ არ შეგხვდებათ იმდენი, როგორც ხმას და ამასთან დაკავშირებით ხმას იღებთ, ამასთან დაკავშირებით იბრძვით, ამასთან დაკავშირებით პრეტენზიას გამოთქვამთ. შეიძლება ხელფასის მომატება იყოს, სხვას უფრო მეც მოუმატებენ თქვენ ნაკლებს და ნუ რაღაც აი ესეთი რაღაცა ჩანს. მეხუთე, ეს არის რჩევა კვირის განმავლობაში, მომავალ კვირას როგორ მოიქცეთ, ნუ კარტისგან რჩევა ტაროსგან. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, მატერიალური კეთილდღეობა, რომელსაც იზიარებს ბევრი ადამიანი, ნუ რამდენიმე, თითქოს ოჯახი, რაღაცა თქვენი გვერდში მდგომები, ემოციური, კარგი ემოციური არკანია და თქვენ მეტი გინდათ, თითქოს მეტი გინდათ, ეს არ გაკმაყოფილებთ, მეტი და მეტი გინდათ კიდევ. ღმერთმა მოგცეთ მეტი და მეტი. აქ ინფორმაცია ჩანს, რომ შეიძლება მეტიც იყოს. უბრალოდ ეხლა ამ ეტაპზე ამითი უნდა დაკმაყოფილდეთ. ეხლა ამ ეტაპზე სხვა ბევრი საშუალება არ არის. ამიტომ ეხლა ამ ეტაპზე მიიღეთ ის, რასაც სამყარო თქვენთვის იმეტებს. ხო გესმით? შეინარჩუნეთ სიმშვიდე, სიწყნარე, არ გაღიზიანდეთ და არ გამოხატოთ მაინცდამაინც, ასე ვთქვათ, სიხარბე. და მადლობა უთხარით სამყაროს ამისთვისაც, რასაც მიიღებთ. მეექვსე, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? უნდა იყოთ ფრთხილად მესამე პიროვნებასთან, რომელიც შეიძლება იყოს ჩართული ურთიერთობაში, პირად ურთიერთობაში. შეიძლება ამ მესამე პიროვნებამ რაღაც ისეთი რაღაცები დაატრიალოს, რაც ძალიან არ გესიამოვნებათ, ძალიან არ მოგეწონებათ. აბა ნახოთ ერთი კიდევ ზოგადად, ეხლა დავსვათ შეკითხვას ცალ-ცალკე. აი თუნდაც აი ამ ლატარიის თუ რაღაცა დიდი ფულადი მოგების კარტზე. აბა ნახოთ, ჩავეკითხოთ ჩემო კარგებო, ნახოთ აბა. აქ ჩანს დიდი სიხარული, დიდი გამარჯვება. ეს არის ნამდვილი სამყაროს მიერი საჩუქარი. აი რომელიც გითხარით ლატარიის მოგებასთან დაკავშირებით. როგორც მაგი, აი დიდი შანსი გაქვთ, რომ თქვენ მოიგოთ ლატარიაში. აი ესე, გაითვალისწინეთ. ნახეთ. კაცი მონეტებით სავსე ტომარასთან. იმდენად ბევრი მონეტებია, რომ ცვივა უკვე ტომრიდან. აი. და მაგი. ინტუიციურად შეარჩიეთ ციფრები და სადეთ ითამაშეთ ლატარია. არის დიდი პერსპექტივა და შანსი. აბა აქ პირად საკითხებთან ნახოთ ერთი, როგორ ვხედავთ. პირად საკითხებში ჩანს ისეთი სიტუაცია.
თქვენი ფიქრები, ხო, რაღაცას რო ნანობთ, პირად საკითხებთან დაკავშირებით, აბა ვნახოთ. ხო, სამართლიანობის არკანი ამოვიდა, ნახეთ, პირად საკითხებთან დაკავშირებით. იცით რა არის, აქ ისეთი სიტუაცია ჩანს, რომ 50-50-ზე. აქ შერიგება ჩანს, მორიგება ჩანს, დათმობა ჩანს, ყოველ შემთხვევაში უკეთესი იქნებოდა. შერიგება, მოთმინება, დათმობა. აი ნახეთ, აქ ამოვიდა მონეტების რაინდი. მონეტების რაინდი, რომელიც არის თავშეკავებული დარბაისლური ხასიათით, დამკვირვებელი, რომ არ ჩქარობს, ის აკვირდება და მხოლოდ მერე დგავს ნაბიჯებს. ხო და აი ასეთი პიროვნება თქვენი პარტნიორი ჩემუკარგო, რომელიც გიყურებთ, გაკვირდებათ, არ ჩქარობს გადაწყვეტილების მიღებას, რომ გავიდეს ამ ურთიერთობიდან. და თქვენ ეს უნდა შეამჩნიოთ, უნდა დააფასოთ, რომ ადამიანი ესე გაკვირდებათ და როიტყვენ ერთი ხელის მოსით არ დაუბლოკიხართ და არაფერს. როგორც ხვები რო აკეთებენ, უცბად დაბლოკავენ შეყვარებულები ერთმანეთს, ეს არის ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი ხალხო. ეს იმას ნიშნავს, რომ სიცოცხლეშივე ადამიანს იშორებ თავიდან. სიცოცხლეშივე კლავ, გესმით? ეს დაბლოკვა ისეთი რაღაცაა. და მერე როდესღაც, როცა ხასიათზე მოვლენ, ახსნიან ამ ბლოკს და ეს ხო ნერვებზე მოქმედებს, ხო? ადამიანის ნერვებზე მოქმედებს ეს. ხან დაბლოკავენ ერთმანეთს, ხან ახსნიან, ხან დაბლოკავენ, ხან ბლოკს ახსნიან. კარგით რა, კარგით რა. მართლა ბოლოს სრულწლოვანი ხალხი ხართ რა. და ნუ უშლით ასე ერთმანეთს ნერვებს. რაღაცა არ გესიამოვნებათ, რაღაცა არ მოგეწონებათ და ეგრევე დაბლოკავთ. ხან მობილურს, ხან Facebook-ს, ხან Instagram-ს. ეს როგორი რაღაცაა, იცით რომ აი პასუხის ღირსადაც რომ არ აგდებთ ადამიანს. ლაპარაკი არ შეგიძლიათ? ლაპარაკი რომ აუხსნათ, რომ აი ასე, ასე, ასე და ცოტა ხანს მოდი დავშორდეთ ერთმანეთს. ეს დაბლოკვა რა უბედურებაა ხალხო, რა უბედურებაა ეს. ხო, მოკლედ და რაც შეეხება ეხლა აი ამ მატერიალურ კეთილდღეობას, ნახეთ, აი მატერიალურ კეთილდღეობას, სადაც უფრო მეტი როგინდათ. აბა ვნახოთ ეხლა აქ როგორ ჩანს, ის მეტი და მეტი იქნება. აბა ვნახოთ. მეტი და მეტი იქნება. სამიანის კვერთხები ჩანს. მეტი და მეტი იქნება, ჩემო კარგო, ნახეთ. აი, შეხედეთ. წარმატება მოდის სამყაროდან, თითქოს ღვთის მადლი, თითქოს რაღაცა ცისკრის ვარსკვლავი, თუ როგორ გითხრათ, ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა სამყაროდან, მადლი. გზები იხსნება, გზები, აი რაღაცა ფართად იხსნება, ფართოდ იხსნება გზები წარმატებისკენ. აი ესე. აი ესე, ჩემო კარგო. ესე იგი, ცხრიანის თასებს მოყვება სამიანის კვერთხები. კი ბატონო, აი ეს. მოკლედ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. მე მგონი რომ კარგი ინფორმაცია იყო. პირად საკითხებშიც გამართლება ჩანს, ფინანსური გამართლება ჩანს და ძალიან საინტერესო გამართლება, მოგების ტოლფასი, აი მოგება ჩანს, მოგება დიდი, დიდი კუშიო რო იტყვენ, დიდი მოგება ჩანს. ხო, აი რაღაც ესე, ესეთი ინფორმაცია. მოკლედ, დავასრულოთ ახლა ჩვენ დღევანდელი ეს საუბარი და ვისაუბრეთ რაზე? მომავალ კვირაზე, ხო? მომავალი კვირის კარგ, კარგ ამბებზე. ოღონდ ეს არ დაგავიწყდეთ, ნახეთ, თქვენს აქტივობაშია თქვენი წარმატება. ინტუიციურობა ჩანს, თქვენი აქტივობა ჩანს და დარწმუნებული ხართ, რომ ამ აქტივობით თქვენ მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქს. აი ასე. მადლობთ, შემოკარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. მადლობთ თავიდან ბოლომდე, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. მოკლედ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი კვირა ქონოდეთ. მთელი კვირა მშვიდობიანი, იღბლიანი.
და ბედნიერი. აი ასე. მომავალ შეხვედრამდე.